მაგრამ რატო არ გინდოდა? ასეთი ნიჭიერი, ასეთი მაგარი ბიჭი. ქონდა რაღაც შიში. სცენაზე როვიდეკი ხოლმე იქ თელავში და თეატრში რამდენჯერმე გარვარ და ვერ ვაჩვენებდი ხოლმე ისე ჩემ თავს, ანუ ვერ ვღეროდი ისე როგორც აი სახში მეგობრებთან, აი რაღაც შიში მქონდა ხოლმე რაღაც სცენაზე დგომის და რაღაც ნერვიულობა. როდის დაძლიე ეს შიში, აი როდის უთხარი შენ თავს რომ მორჩა? აი მაშინი ესე ძა. რომელ ტურზე? ეგ შიში დაავძლიე, თავის პროლონთა ხედრია რომ იმღერი მაშინ.